იმიტომ მე მაშინ ძალიან ხშირად ხედავდი ბატონ პრეზიდენტს და ყოველ დღე მისი მდგომარეობა უარესდებოდა. შემდეგ მე ვთხოვე ბატონ როთარ თოიძეს, ეხა მანდარი ხო? კი, აქ არის ესმის ბატონ როთარს თქვენი და ოთარს დაურეკე და ოთარ მე უთხარი, არ მე გავგიჟდი ან რაღაცა ხდება. ძალიან ვთხოვ, წამომყევი და ნახოთ მიშა. და ეს იყო თუ არ ცდები პარასკევს, აი პირველი სასამართლოს სტილი. დიახ. პარასკევს. კი, კი, ბატონმა ოთარმაც ისაუბრა ამაზე, რომ პირველი სასამართლოს წინ იყო სწორედ. კი, შაბათი იყო. შაბათს მივედი და ამ დროს გავიყავით, ბატონი ოთარი კითხულობდა ისტორიას და მე ველაპარაკებოდი მიშას. მე უცბად აღმოვაჩინეთ, რომ ეს წამალი ის დოზა გაზდილია დაახლოებით 7-ჯერ, 8-ჯერ თუ 10-ჯერ, აღარ მახსოვს. ვის მიერ არის ბატონ ნიკა გაზრდილი? აი ვის მიერ? თუ მოიკითხეთ ეს ამბავი, სად მოხდა ამ პრეპარატის დოზის გაზრდა? ეს გაზდილი არის ადგილობრივი ფსიქიატრის მიერ. მე გვარი არ ვიცი, არ მითხეს ეს გვარი, არ ვერ გეტყვით ვერაფერს. გორის ჰოსპიტალშია გაზრდილი თუ გლდანში მოხდა გაზრდა? გაზდა იგეგმებოდა 7-ჯერ, 8-ჯერ მეტად შაბათ დღეს ადგილობრივი გორის ფსიქიატრის მიერ. და კვირას, ესე იგი სასამართლოს წინ, ეს დოზა კიდე უნდა გაზრდილიყო კიდე რამოდენიმეჯერ მეტად. კი, თუ მოიკითხეთ თქვენ ეს